ჭიათურის მოსახლეობა საბაგირო გზებით აქტიურად სარგებლობს. ქალაქს 20 საბაგირო გზა ემსახურება და მოსახლეობისთვის მგზავრობა 20 თეთრი ღირს. დაბალ ტარიფთან ადგილობრივები საბაგირო გზებს უპირატესობას სისწრაფისა და ეკოლოგიურობის გამო ანიჭებენ. ჩვენი რეპორტაჟი ჭიათურიდან. Strafi IAP ეკოლოგიურად სუფთა ასე ახასიათებენ მოკლედ ჭიათურელების საბაგირო გზებს, რომლებითაც ისინი ნახევარ საუკუნეზე მეტია სარგებლობენ. ასეთი ტრანსპორტის შექმნა განპირობებულია ძირითადად ქალაქის რელიეფით და მეორე ძირითადად ის არის, რომ ამ ქალაქში მოღვაწეობდა კაცი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ამ ტრანსპორტის განვითარებას გიორგი ბატონი გიორგი ფანცულაიას სახით. ჭიათურაში ორხაზიანი კაპიტალური ბაგირგზები 1954 წელს აშენდა და დღემდე შეუფერხებლად და უსაფრთხოდ მუშაობს. მომსახურე პერსონალის თქმით, მგზავრების უსაფრთხოება ამჟამადაც გარანტირებულია. ქალაქს 20-ზე მეტი საბაგირო გზა ემსახურება. თითოეულ ვაგონს ერთჯერზე 18-დან 25-მდე მგზავრის გადაყვანა შეუძლია. საბაგირო დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე 50-მდე რეისს ასრულებს. მცირე შემოსავალი მაქვს და ყველა ჩემი ოჯახი ამ ტრანსპორტით სარგებლობთ. ფეხის მისაღები მიტოვერცა და იეფია ის სანდრას მარშრუტ გამოყენებია და სარგებლობთ ფეხის ყოველ დღეს. ჭიათურ მანგანუმის ბალანსზე არსებულ საბაგირო გზებზე მგზავრობა უფასოა. ის ძირითადად მაღაროებში დასაქმებულ მუშახელს ემსახურება. სხვა გზებზე მგზავრობა კი 20 თეთრი ღირს. ხარჯების ნაწილს თვეში 4000 ლარს ჭიათურის მუნიციპალიტეტი ფარავს.